Okto Art House-ი არ არის მხოლოდ საცხოვრებელი კომპლექსი. ის კონცეფციაა, რომელიც იქმნება ყოველდღიური შრომით, ინჟინრული სიზუსტით და მომავალზე ორიენტირებული ხედვით. ივნისი მნიშვნელოვანი თვე იყო სამშენებლო პროცესისთვის. სამუშაოები ორ ნაწილად მიმდინარეობდა. ბ ბლოკის პირველ ნაწილში მეხუთე სართულამდე დასრულდა კონსტრუქციული სამუშაოები. შესრულდა კედლების, კოლონებისა და ფილის ბეტონის დასხმა. ასევე დასრულდა კიბის სამუშაოები, რაც უზრუნველყოფს შიდა კავშირებს სართულებს შორის. ბ ბლოკის მეორე ნაწილში ამ ეტაპზე დასრულებულია ფუნდამენტის სამუშაოები და საპარკინგო ზონის კედლები. პარკინგის კედლების და კოლონების ბეტონი დაისხა სრული მოცულობით, რაც მნიშვნელოვანია როგორც სტრუქტურული სიმტკიცისთვის, ასევე ჰიდროიზოლაციისთვის. სამუშაოებში გამოიყენებოდა უმაღლესი ხარისხის მასალები და სამშენებლო ეტაპები მიმდინარეობდა თანამედროვე საინჟინრო სტანდარტების დაცვით. აღსანიშნავია, რომ გარდა ძირითადი სტრუქტურისა, შესრულდა გზის ბაზის ფენების დასხმა, რაც მიუთითებს პროექტის ეტაპობრივ განვითარებაზე. ოქტო არტ ჰაუსის მშენებლობა ახდენს თანამედროვე არქიტექტურის და საინჟინრო სიზუსტის სინთეზს. იქმნება სივრცე, რომელიც დაფუძნებულია ხარისხზე, დეტალზე და მომავალზე ორიენტირებულ ხედვაზე.